დემამშვიდობისა დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და ჩვენი მეორე თემა აგვისტოს დასაწყისში ბაკურიანში მასშტაბით აწუგო მესამე აგვისტოს დასაწყისში ბაკურიანში მასშტაბური საზაფხულო სკოლა მოეწყობა პროექტი განხორციელდება ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის მიერ გამოცხადებული პირველი საგრანტო კონკურსის ფარგლებში ამ თემაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ ქართულ ამერიკული უნივერსიტეტის პროფესორი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს სათათბიროს წევრი ბაქარ ბერეკაშვილი და პროექტის ერთ-ერთი ორგანიზატორი თამარ ნიკოლაიშვილი არიან დღეს ჩვენი სტუმრები მოგესალმები დიდი მადლობა რომ მოგწერთ დიდი მადლობა ბატონო ბაქარ დიდი მადლობა და პირველი კითხვა რატომ გადაწყდა ამ პროექტის დაფინანსებაო? სენი მადლობა ეს ყოვლისა. სექსპორტის და ახალგაზრდობის სამინისტროს ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდმა გამოაცხადა რამდენიმე თვის წინ საგრანტო კონკურსი ახალგაზრდებისთვის ახალგაზრდული პროექტების განხორციელების მიზნით. ხო, ეს ვიცით და ერთ-ერთი მიზანი ზუსტად იყო, ერთ-ერთი პრიორიტეტი იყო აკადემიური პროექტების წახალისება და ხარდაჭერა. ამიტომ ჩვენთან შემოვიდა ესეთი საპროექტო განაცხადი, რომელიც წარმოადგენდა თაკოს ორგანიზაცია, რომელიც ეხებოდა რომ საქართველოს ჩატარებული იყო აღმოსავლეთ ევროპის საზაფხულო სკოლა. ეს იქნება ერთგვარი აკადემიური ტიპის საზაფხულო სკოლა, რის ფარგლებშიც მოხდება ძალიან სერიოზული საკითხების გაანალიზება და გადააზრება, რომელიც ამ 20 წლის განმავლობაში აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში განვითარდა. ამიტომ ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ამ პროექტისათვის ხარი დაგვეჭირა. გამომდინარე იქიდან, რომ საქართველო არ არის, ასე ვთქვათ, განებირებული მსგავსი ტიპის აკადემიური აქტივობებით, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში საქართველოს შტარდებოდა გარკვეული კონფერენციები საზაფხულო სკოლაში, მაგრამ ინტელექტუალური კონტექსტი ჰქონდა ნაკლები და უფრო მეტი კონტექსტი იყო, ასე ვთქვათ, გასართობი შემეცნებითი, ამას ყველაფერს ასევე თავისი მიზანიც ჰქონდა ალბათ ასეთ პროექტების დაფინანსებას თავის ძროზე და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ზუსტად ეს ინტელექტუალური და აკადემიური აქტივობა წავეხალისებინა ახალგაზრდებში და ჩვენ მიზნად გვაქვს ასე ვთქვათ, რომ აი ეს ზუსტად ჩამოყალიბდეს ახალგაზრდებში ამბიცია, ასე ვთქვათ, იმისი, რომ განახორციელონ სამეცნიერო აკადემიური ტიპის პროექტები, რაც ხელშეუწყობს სოციალურ და პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, განვითარებას და ერთის მხრივ აი ამ ცვლილებებს, ასე ვთქვათ, ამ თვითონ საქართველოში და აღმოსავლეთ ევროპის რეგიონში ცვლილებებს და ამ ცვლილებების ანალიზს, რა ხდება რეალურად, რა სიტუაცია ამ სივრცეში. ძალიან დიდი მადლობა, უაღრესად საინტერესო პროექტია და როგორ შეირჩა მონაწილეები, ანუ როდესაც ვამბობთ, რომ ეს უნდა იყოს ინტელექტუალური პროექტი და პრინციპში მომავალი მეცნიერები არიან შესაძლოა, ესენი არიან სტუდენტები და არის თუ არა განსაზღვრული, თქვა ფაკულტეტი იყო თუ არა განსაზღვრული სპეციალობა და ასე შემდეგ. შეირჩევის პროცესი საკმაოდ რთული იყო, იმიტომ რომ ყველას აპლიკაცია საკმაოდ საინტერესო იყო, მინიმუმ მაგისტრის საწოდება აქვს ყველა მონაწილეს, დოქტორები არიან, რამოდენიმე ყავს მაგისტრი ალი დანარჩენები არიან თუ ანუ ასაკით იყო შეზღუდული, მე შეზღუდო, არანაირი არ ყოფილა, უპირატესობას ვხინჭებდით მხოლოდ გამოცდილებას ამ სფეროში პუბლიკაციებს და ნუ ასაკიც რა თქმა უნდა გარკვეულ როლს თამაშობდა ამ ყველაფერში. მონაწილე ყველაზე პატარა მონაწილე ყავს 92-იანი და ჩვენ ყველა უკვე ძალიან დიდი მონაწილეები, დიდები არიან, საკმაოდ სერიოზული პიროვნებები არიან და სწორედ ასეთი აკადემიური და ესეთი მინდა და ინტელექტუალური რომ ყოფილიყო ჩვენი პროექტი და ასე შევარჩიეთ მონაწილეები ამის მიხედვით და მონაწილე საკმაოდ დიდი ჩართულობა იყო საქართველოს მხრიდანაც და სხვა ქვეყნებიდანაც. რომელი ქვეყნებიდანაც? შვედეთი, გერმანია, პოლონეთი, უკრაინა, რუსეთი, უნგრეთი, რუმინეთი, ნუ თითქმის ყველა იყო ჩართული, ვისაც ეს ეხებოდა და საქართველოდან ეს დიდი აქტივობა იყო საკმაოდ. 250-მდე აპლიკაცია იყო შემოსული და კი გაგუჭირდა ნამდვილად შეირჩევა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ერთმანეთზე უკეთესები იყვნენ მართლა, მაგრამ საბოლოო ჯამში შეირჩა 20 მონაწილე და ჩატარდება ჩვენი პროექტი საზაფხულო სკოლა პირველიდან 10 აგვისტომდე და შემდეგ უკვე დავველოდებით შედეგებს. და ანუ რა ხდება, ეს არის ვთქვათ მოხსენებები, რომლებსაც წარმოადგენენ ახალგაზრდები და არა მხოლოდ ახალგაზრდები, როგორც ვქვენამბობთ, თუ შესაძლებელია რომ ჩატარდეთ ვთქვათ მასტერ კლასები, ლექციები და ანუ მოწვეული პროფესორა უკვე ერთ-ერთი ანუ ორი მოწვეული პროფესორი იქნება, სულ თვალყურს მიადგენენ ამ პროცესზე ექსპერტები და იქნება პირველი 5 დღის განმავლობაში იქნება სხვადასხვა ქვეყნების გაცნობა, მონაწილეები გაცნობენ საკუთარ ქვეყანას, დღეში იქნება სამი ან ორი ქვეყნის გაცნობა, როგორც მოხერხდება, შეიძლება არ მოესწროს. ამ 5 დღის დასრულების შემდეგ იქნება უკვე პარალელურად ჩატარდება ლექციები, სემინარები, დებატები მოწვეულ პროფესორებთან ერთად, რა თქმა უნდა,
Then we have the multiple research and themes from the target of the analytical national school of chart. I went to the target of the national school of chart and the themes of the DAS rule levels. That's why I come to the Facebook is going to the site and the social media. Talian საინტერესო და ახლა გვაქვს ჩვენ საშუალება რომ იმ ადამიანებსაც მოусმინოთ ვინც აპირებენ ჩამოსვლას საქართველოს და ამ პროექტში მონაწილეობა სპეციალურად ხელოვნელი გადაცემისთვის Skype-ით ჩავწერეთ ანდრეს ლედერერი უნგრეთიდან და ზუნის კონსტანტინოსი საბერძნეთიდან შეგვიძლია მოусმინოთ მათაც I like George very much. Talian momtson sakartvelo. Ande jerme var namqopi. Kartuli tsvisavli da tsilop pro gavagrma moesodda. Talian bevr kar gadamians shevde sakartveloshi da megobrebits sheviizine. Mikharia rom isev daubrundebi am programis partlebshi. Mushao politikis ganakhrid da fikrob talian bevri kansakhilveli tema am qutkhit. Argia rom momatsema shesadzlebobak shevde adamianebs, romlebits gamotsvilebi da kritikulebi eren am sakitkhshi. Tven ta qopnis dros abkhazetshi tsviqavi da sakartvelos sul sva amkhridan mnakhe. Saidanats albat talian bevr kartsals arkomna shesadzleboba enakha. Sazapkhulo skolis damtavrebis shem თბილისსა და გორში მეგობრებს მოვინახულებ. შეიძლება რამდენიმე დღით ბათუმში წავიდე და ზღვის სანაპიროზე დავდგმე. დიდი მადლობა. ძალიან ბევრი რამ მაინტერესებს საქართველოსზე, მის პოლიტიკურ მდგომარეობაზე, რელიგიაზე და იმპლურალიზმზე, რაც კავკასიაში ხდება. არასოდეს მქონია საშუალება სხვებისთვის გამეზიარებინა ჩემი ცოდნა და ფიქრობ ეს პროექტი საუკეთესო საშუალება ამისთვის. ეს იქნება ჩემი პირველი ვიზიტი საქართველოში. გარდა ამისა, ემოციური საბაბიც არსებობს, რის გამოც ძალიან მინდა ამ პროექტში მონაწილეობა. საქართველოში ძალიან ბევრი ურმუ ცხოვრობს, წალკაში, გორში, ბათუმში და სხვადასხვა ადგილებში. მინდა გავიგო, როგორ ცხოვრობენ ეს ადამიანები. ბევრი კულტურული საერთო გვაქვს ბერძნებს და ქართველებს. ფიქრობ, საინტერესო იქნება ეს პროექტი. აი, ესე ძალიან საინტერესო, როგორ შეირჩა უცხოელი მონაწილეები? ან როგორ მიაწოდეთ ინფორმაცია პირველ რიგში მათ? გამოვაცხადეთ ქონი სხვადასხვა საიტებზე, გადაუგზავნეთ სხვადასხვა უნივერსიტეტებს ჩვენი პროექტის შესახებ და ამ უნივერსიტეტებმა გამოიყენეს საკუთარ საიტზე, მისცეს ეს ქონი, გადაუგზავნეს მეილებზე ამ უცხოელ მონაწილეებს, ჩვენ თვითონაც Facebook-ის გვერდით გამოვაცხადეთ სამინისტროების დაგეგმარებაში. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა გვაქვს და ახალგაზრდობის განვითარების ფონდს, რომ მოგცა ამ პროექტის განხორციელების საშუალება და ყველანაირად გორჩი გუდგანან ამ წუთამდე. Да, это не было кавцелда эс информация, согма თავის მეგობრებს გაუზიარეს, согма эс кавцелда эс უცებ და ჩვენთვისაც მოულოდნელი ნამდვილად არ იყო, მაგრამ ასეთი კარგი აპლიკაციები ცოტა მართლა მოულოდნელი იყო და ეს დოქტორების აი ესეთ დაინტერესება და ხალხი საქართველოს მიმართ ეს ძალიან დიდი ინტერესი გამოხატეს. ამისთვის ნუ ძალიან კმაყოფილები ვართ ნამდვილად. რა შედეგებს ელოდებით? შედეგებს ველოდებით უპირველეს ყოვლისა იმას, რომ ის თემები, რაც არის წარმოდგენილი საზაფხულო სკოლაში, ძირითადად ეხება იმ პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული გარდაქმნების გაანალიზებას, რაც ხდება რეგიონებში. ასევე გარკვეული, ასე ვთქვათ, ახალი პარადიგმების, ესე იგი ახალი იდეების ჩამოყალიბება, ჩამოყალიბდა რეგიონში ამის გადააზრებას და შეფასებას მაღალ დონეზე, ასე ვთქვათ. ამ შედეგი ის არის ჩვენთვის, რომ უბრალოდ იყოს დაინტერესება მონაწილეების უნდა და დაწნულია მონაწილეების უნდა უკვე არის ინტერესი ამდენ შემთხვევაში. ისინი არ გამოგზავნიდნენ ასეთ ტიპის ანკეტას და ჩვენთვის შედეგი არის ის, რომ რა თქმა უნდა შემდეგ როდესაც ეს მონაწილეები დაბრუნდებიან თავიანთ ქვეყნებში, რაღაც პატარა ასე ვთქვათ ნაშრომი ან ანალიტიკური დასკვნა გააკეთონ იმ თემებთან მიმართებაში, რა თემებს განიხილავს. ნუ რაც თამარმა თქვა, ანუ რაც წაირჩევა სკოლაში. ხო, იმიტომ რომ იქ არის ძირითადად 10 ძირითადი თემა ჩამოყალიბებული. აი, მაინც ჩამოგვითვალოთ შეგიძლიათ. ნუ მაგალითად ესეთ თემა, როგორიც არის რაღაცად 20-წლიანი გამოცდილების შეფასება, გარდაქმნების 20-წლიანი გამოცდილების შეფასება, ან მაგალითად იგივე ნეოლიბერალური ექსპერიმენტები აღმოსავლეთ ევროპაში, იმიტომ რომ აღმოსავლეთ ევროპის ძალიან ბევრი ქვეყნები გახდა ამ ნეოლიბერალური ექსპერიმენტების სხვარტი და მათ შორის საქართველოს იყო ასეთი მსხვერპლი. ერთი ადამიანის სააკაშვილის ასოგად მართლობის პირობებში არის კიდე ესეთი თემა, რომელიც ეხება მაგალითად კონფლიქტების სოციეტალურ ფესვებს. ანუ ჩვენთან ხშირად კონფლიქტებზე საუბრობენ სამხედრო პოლიტიკური მასშტაბით, რაც ძალიან მოსაწყენია და რაღაც ბანალურია, ამიტომ ჩვენ ჩავდეთ ესეთი თემა სოციეტალური ფესვები, ანუ რა შემდგომარეს კონფლიქტების სოციალური განზომილება, ასე ვთქვათ, საიდან წარმოიშვეს კავკასიაში. ეთნოპოლიტიკურ კონფლიქტებზე ამბობთ? კი, ეთნოპოლიტიკურ კონფლიქტებზე მეტწილად, რა თქმა უნდა. ასევე ვთქვათ ისეთ საკითხები, რომლებიც უკავშირდება თანასწორობის და სოლიდარობის პრინციპებს აღმოსავლეთ ევროპაში. იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში თანასწორობა და სოლიდარობა აღქმული არის როგორც რაღაცა ანაქრონისტული, ანუ ძველმოდური იდეები, მაშინ როცა დასავლეთ ევროპაში თანასწორობა და სოლიდარობა წამყვანი, მამოძრავებელი იდეა
ფილია არის ხო სოციალურ სახელმწიფოში და სოციალურ სახელმწიფოს იდეისთვის. მოკლედ აი ეს თემები რომლებიც არის ერთგვარად ანუ ეს არ არის ასე ვთქვათ რაღაც ჩვენს მიერ გამოგონილი თემები ეს არის დასავლეთ ევროპული უნივერსიტეტებისათვის და დასავლეთ ევროპული აკადემიური სისტემისათვის აქტუალური თემები, მაგრამ საქართველოსთვის ეს ინოვაციურია, იმიტომ რომ ასეთ თემებზე როგორც ეს საქართველოს ჩვენ უმაღლესი სასწავლებლები თუ მონაწილეობენ ჩვენ უმაღლესი სასწავლებლები მონაწილეობენ ლექტორების ჩართულობის თვალსაზრისით ანუ ლექციებს ვინ წაიკითხავს სხვადასხვა თემებზე ძირითადად იქნება სხვადასხვა უნივერსიტეტების ლექტორები და პროფესორები ამ ჩართულობა ეს არის დიდი მადლობა საინტერესო ის გიესურებთ წარმატებებს და დამშვიდობებით. ძალიან მაინტერესებს ის პროექტები და ის ნაშრომები, რომლებიც გამოქვეყნდება, სად შეგვეძლება ვნახოთ, გითხარით, ან ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ფონდის ვებგვერდზე თუ თქვენთან. ორივეგან გამოქვეყნდება, ბავშვთა და ახალგაზრდობის განვითარების ვებგვერდზე მიბმულია ჩვენი საიტი, იქიდან შეუძლიათ პირდაპირ გადასვლა, ასევე Facebook-ის გვერდზე გამოქვეყნდება და ვეცდებით, რომ უნივერსიტეტებიც დავაინტერესოთ საკუთარ საიტზე, რომ განათავსონ ეს სტატიები. კიდევ ერთ საინტერესო შედეგი ექნება ალბათ ამ პროექტზე. იქნება ის ქსელი, რომელიც შეიქმნება ქართველებისა და მონაწილე ქვეყნების ინტელექტუალ ახალგაზრდებს შორის. შეგახსენებთ, ვინ ყავდნენ სტუმრად, წავიკითხავ როგორ შემეშალოს ქართულ ამერიკულ უნივერსიტეტის პროფესორი სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა სამინისტროს სათათბიროს წევრი ბაქარ ბერეკაშვილი და პროექტის ერთ-ერთი ორგანიზატორი თამარ ნიკოლაშვილი. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.